თითქმის ყველა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორი აი ამ საკმაოდ რთულ ვითარებაში რაც შექმნილი არის საქართველოში დაჟინებით მოითხოვს საქართველოს მთავრობისგან ნაბიჯებს რომ მოხდეს აუცილებლად მოხდეს სიტუაციის განმოხდვა. ამისთვის ხშირად ტერმინს დეესკალაციასაც იყენებენ, რადგან საქართველო ალბათ სომხეთის და აზერბაიჯანის შემდეგ ერთადერთი ქვეყანაა რეგიონშიც და მე მგონი მსოფლიოშიც, რომელმაც მოახერხა და პანდემიის ფონზე წარმოქმნილი აურაცხელი პრობლემების გარდა პოლიტიკური კრიზისი რამდენჯერმე სრულად ჩიხურ ვითარებაში გადაზარდა. დიახ, არნახული გამოწვევების ფონზე ალბათ მეზობლებიდან მხოლოდ აზერბაიჯანელებმა და სომხებმა გვაჯობეს, რომელთაც რამდენიმე კვირიანი ომი მოახერხეს. Gagania pandemiis dros ramat sruad gadaalaga regionis geografia gadaalaga ekonomikuri da strategiuli interesebi es gadaalagebats sakartvelos gareshe mimdinareobs da es ofitsialuri tbilisis samsebit gamiznuli archevania regioni da geopolitika ikit iqos amistvis viscxela ekhla gagania teberualshi tumtsa vakherxebt sakartvelo da vertan khtebit ziritadze vertan khtebit politikuri shida arastabilurobis gamo რაც ბოლო წლებში ჩამოყალიბებულ ინერციულ განვითარებასაც აფერხებს. ეს ყველაფერი კი ისახება მყისიერ შემოსავლებში, ისახება ქვეყნის მეტად გაღარიბებაში. ამას ყველაფერს სჭირდება შველა. სასწრაფო და სრულიად არაორდინალური ნაბიჯები. ნაბიჯებით, რომელიც ერთის მხრივ სრულად გამორიცხავს ტოქსიკურ შიდა პოლიტიკურ გარემოს და საერთოს, თქო, გაცხადებული საჯარო პრიორიტეტებით მიუყვებით. სამოქმედო გეგმას კონკრეტული მიწიერი მიზნებით რომელიც გადაგვარჩენს პანდემიურ ვითარებაში და იმედია შედარებით ძლიერსაც გამოგვიყვანს. აი ამ ფერხულში გასულ აწუკვე კვირაში აი ამ ფერხულს უпростоრად გასულ აწუკვე კვირაში გამოაკლდა გიორგი გახარია. გამოაკლდა საკმაოდ ისეთი ხმამაღალი განცხადებებით უпростоრად განცხადება იყო ერთი. მე ვიტყოდი რომ წასული პრემიერებიდან გახარია გამორჩეული აქცენტებით აპელირებს და კონკრეტული მინიშნებებითაც წავიდა. რამდენად იქნება მისი წასვლა განმუხტავი არსებული ვითარებისა, ვერ გეტყვით. ჩემი ინფორმაციით საკმაოდ შეცვლილია მიმართებები საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან, რომელთა საღინაწილი სულ უფრო მეტად ხედავს გამოსავალს არა საპარლამენტო საქმიანობის სასწრაფო გაგრძელებაში, არამედ რიგგარეშე საპარლამენტო არჩევნებში. ნახოთ რა შედეგებს გამოიღებს კონსულტაციები მართველ პოლიტიკურ გუნდთან. მათი უდიდესი ნაწილი ამ კონსულტაციებისა არასაჯაროა, პულუარულია და პანდემიის გამო დისტანციური. თუმცა ჩვენი, როგორც საერთაშორისო გამოცემის წყაროები ადასტურებენ, რომ გიორგი გახარიას გადადგომის შემდეგ საერთაშორისო საზოგადოების და სტრატეგიული პარტნიორების ტონი და გზავნილების შინაარსი არის რადიკალურად შეცვლილი და როგორც გითხარი, თუ რამდენიმე დღის წინ საქართველოსში აკრედიტირებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები ითხოვდნენ და ზოგიერთი დაჟინებითაც საპარლამენტო სივრცეში მიამბოხე ოპოზიციური პარტიების მოქცევას, მათი ნაწილი პირდაპირ მიანიშნებს აი ამ პირადი კონსულტაციებისას და შეხვედრებისას საპარლამენტო არჩევნების ხელახალი ჩატარების აუცილებლობაზეც. გიორგი გახარია პრემიერ მინისტრის თანამდებობიდან გადადგა, ის საქართველოს მინისტრთა კაბინეტს 2019 წლის სექტემბრის შემდგომ მართავდა. შესაბამისად პოსტი 1 წლისა და 5 თვის შემდეგ დატოვა. ამ მაჩვენებლით მასზე ხანგრძლივი მართველობა უცნობის მთავრობიდან ჰქონდა ირაკლი ღარიბაშვილს 2 წელიწადი და 1 თვე, გიორგი კვირიკაშვილს 2 წელიწადი და 7 თვე, შესაბამისად ერთადერთი სრული წელიწადი, რომელიც საქართველოს გიორგი გახარიას პრემიერობის პერიოდში გაატარა იყო 2020 წელი, რაც პრეცედენტო კრიზისს დაემთხვა. COVID-19-ის და ორი ლოკდაუნის ფონზე საქართველოს ეკონომიკა 1994 წლის შემდეგ რეკორდულად 6.1% შემცირდა. 2021 წელს კი საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების შეფასებით საქართველო 4%-ით გაიზრდება. ეკონომიკის შედარებითი აღდგენა მრავალ ფაქტორზეა დამოკიდებული, მათ შორის უმთავრესი მაინც ტურიზმის აღდგენა და ვაქცინაციის პროცესია. ჯერჯერობით ტურიზმი კვლავ გაჩერებულია, ვაქცინაცია კი არ დაწყებულა, რაც აღდგენის პროცესზე ნეგატიურ გავლენას ახდენს. პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია 2016-17 წლებში, ძირითად 2017-ში ეკონომიკის მინისტრის პოზიციას იკავებდა. ამ პერიოდში საქართველოს რეგიონალური
სავალუტო შოკიდან გამოდიოდა და მას 8.8%-იანი ეკონომიკური ზრდა ჰქონდა, ხოლო ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის მაქსიმალური ეკონომიკური ზრდა საქართველოს 2019 წელს ჰქონდა, ის 5% შეადგენდა. Თუმცა 2018-19 წლებში საქართველოში განსაკუთრებული ტემპით შემცირდა პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოცულობა, რაც იქამდე 2014-17 წლებში საშუალოდ 1.8 მილიარდ დოლარს შეადგენდა, 2018 წელს 1.3 მილიარდამდე შემცირდა და იგივე დონეზე შენარჩუნდა 2019-ში. 2020 წელს კი სამი კვარტლის მდგომარეობით FDI 24%-ით იკლო. მთლიანობაში ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში საქართველოს ეკონომიკა ორ ეკონომიკურ კრიზისში იმყოფებოდა. პირველი იყო 2014-15 წლების რეგიონალური სავალუტო კრიზისი, რომლის შედეგადაც ქვეყნის ეკონომიკური ზრდა შემცირდა, ეროვნული ვალუტის გაცვლითი კურსი კი გაუფასურდა. მეორე კრიზისი COVID-19-ს ემთხვევა და უკავშირდება, მას საქართველო ამჟამადაც გადის და ამ კრიზისის შედეგად ეროვნული ვალუტა 14%-ით გაუფასურდა, ეროვნულმა ბანკმა მას 800 მილიონიანი ინტერვენციები და სავალუტო მიწოდება დაუკავშირა და დაუპირისპირა ბაზარს. რა მემკვიდრეობა ხდება ირაკლი ღარიბაშვილს საკუთარვე მინისტრთა კაბინეტში, რომლის იგით მეორე პრემიერ-მინისტრი, ის გახლავთ ხელისუფლებაში 2012 წელს პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნებას მოსვლის შემდეგ. მე იდეაში მარტივი კითხვა დავსვი, რადგან არსებულ ვითარებაში არ არის, უბრალოდ არ არის თემა და არ არსებობს მიმართულება, რომელიც არ არის მისახები. ყველაზე დიდ პრობლემად, რაც ხალსახად ხედავ, არის ის, რომ არ არის გუნდიც, რომელიც ამაზე იდეაში პასუხისგებლობას აიღებს, ჩამოაყალიბებს სრულიად არაორდინალურ სამოქმედო გეგმას და მიჰყვება უმძიმეს რუტინას და ყოველდღიურობას, ზად უამრავი თამდევი გამოწვევის და ხანძრების ჩაქრობის პარალელურად. ირაკლი ღარიბაშვილს და მის კაბინეტს, რომელიც დიდი ალბათობით არ შეიცვლება დიდად შინაარსობრივად და არც პერსონალიებით, მოუწევს ყველა ამოცანის პარალელურ რეჟიმში გადაჭრა, დაწყებული პანდემიიდან დღემდე თამდევი და გამოუცნობი რეციდივებით ჯანმრთელობასა თუ ეკონომიკაში და ასევე დასრულებული რეგიონალური გამოწვევებით, რომელიც ქვეყნის გეოპოლიტიკურ დანიშნულების მდგრადობას უქმნის საფრთხეებს. დიახ, დღეს მე გამიჭირდება, მივცე რაიმე კონკრეტული გზავნილი ახალძველ მომავალ პრემიერ-მინისტრის გუნდს, გარდა ერთისა, რომ მას უნდა ჰყავდეს ალბათ ყველაზე ეფექტური გუნდი სამოქმედო გეგმით, რაზედაც ყველაზე მწვავე კრიტიკოსების აზრს მოისმენდა და აი ამ გეგმით და გადანაწილებული პასუხისგებლობით ექნება მცდელობა ამ გამოწვევებზე გამკლავებისა. ირაკლი ღარიბაშვილის მთავრობის პრიორიტეტებში დარჩება ყველაფერი, რაც არის კავშირში ეკონომიკის აღდგენასთან და შემდგომ მის დამატებით სტიმულირებასთან. რაც არის ალბათ უმნიშვნელოვანესი, ეს არის გამორჩეულად უცხოური ინვესტიციები, რომელზედაც სოფლიოში ნამდვილი მესამე სოფლიო ომია გამოცხადებული, დაახლოებით ისეთი, როგორც ახლა მიმდინარეობს ვაქცინებზე, როდესაც მდიდარმა სახელმწიფოებმა წინსწრებად დააკონტრაქტეს ფარმაკომპანიები და ფლობენ არსებული ვაქცინების მარაგის 75%-ზე მეტს. ინვესტიციები კი მოდის მხოლოდ ჯანსაღ გარემოში, გარემო ჯანსაღი უნდა იყოს ვირუსისგანაც, ვირუსისგან თავისუფალი, ანუ სამედიცინო სერვისებით გადაზღვეული ჯანმრთელი გარემო და რაც თავარია, გარემო უნდა იყოს ჯანმრთელი და ჯანსაღი ინსტიტუციურად, როცა ინვესტორი ჩამოდის სამართლიან და პროგნოზირებად ქვეყანაში, სადაც სასამართლო სისტემა და განვითარების საკანონმდებლო თუ ნორმატიული მიმართულებები არის განჭრეტადი, რაც უზრუნველყოფს მათი ნდობის ზრდას. აი აქ მივადგით ალბათ ყველაზე მთავარს გამოწვევებს შორის და ეს არის ნდობა. ნდობა შიდა და ნდობა გარე ინვესტორებისა, რომლებიც მეტწილად შეჩერებიან უცხოელი ინვესტორები, მაინც ადგილობრივ ბიზნეს ინვესტორებს და მათ განწყობებს ტრადიციული საერთაშორისო რეიტინგების შეფასებების და ჩვენი მაკროეკონომიკური პარამეტრების თვალყურის დევნასთან ერთად. შიდა ინვესტორებს უჭირთ. შეჩერებულია პროექტები, მეტწილად ეს ენერგო პროექტებს უკავშირდება, რაზედაც ასევე არ არის საზოგადოებრივი კონსენსუსი ჩემი აზრით ცუდი კომუნიკაციის გამო. კომუნიკაცია კი პრობლემაა, ეს ყოველთვის პრობლემა იყო არსებული ხელისუფლებისა, რადგან
გამართული გზავნილების მიღმა უნდა არსებობდეს გამჭვირვალე და გასაგები მართლობითი სისტემა. ეს კი საქართველოში ვერ მოგვარდა. ირაკლი ღარიბაშვილს ალბათ უნდა ჰქონდეს მორიგი მცდელობა, დაუმტკიცოს საზოგადოებას, დაუმტკიცოს ბიზნეს აქ და ახლა ადგილზე, რომ ისიღებს გადაწყვეტილებებს, სწრაფს, ეფექტურს და ყველაზე მტკივნეულ საკითხებზე. იღებს დაუყოვნებლივ და გუნდის მუშაობას აფასებს არა ლოიალობის, არამედ ეფექტურობის კუთხით. განსაკუთრებით ყურადღება მისაქცევი იქნება რეგიონები, სადაც კორუფცია და მიშვებული მართველობა რეგიონალურ მართველებს გარდაუვალი კარიერული და პროფესიული კრახისკენაც მიაქარებს. დიახ, როგორც დაკვირდით, მე ვერ გამოვარჩევ საკითხს, რასაც არ მოუწევს რუნვა მთავრობას და პარლამენტს, რადგან ჩემ და სამწუხაროდ გამოწვევები იმაზე მეტია, ვიდრე ეს ჩანს. და ისიც კარგად ვიცი, რომ ამის გადმოცემა არის გაცილებითი ოლი, ვიდრე მასზე ყოველდღიური ზრუნვა და შემოქმედება ადამიანების მიერ, ვისაც ეს ხელეწიფება და მართველობის არასწორმა გაუჭირვალე ფორმებმა სულ უფრო დაუკარგა სხვათაშორის საჯარო სამსახურში ყოფნის სურვილი მათ, ვინც აღიარებული პროფესიონალები და ქვეყნის ერთგული მოხელეები არიან. საჯარო სამსახური სამწუხაროდ აღარ არის საინტერესო არც ახალგაზრდა თაობებისთვის, რომლებიც ზრდის კარიერული მიღწევების და ამბიციების თუ გეგმების განხორციელების ასპარეზად ხედავდნენ საჯარო სამსახურს. ესეც შემოსაბრუნებელია იმ ფრთხილი ბალანსის დაცვით, როცა ბიზნესი ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით შუაზე გაერღვა ბოლო წლებში სხვადასხვა გამოწვევების ფონზე და სურს დაინახოს მთავრობის და პარლამენტის კონსენსუსური, პოლიტიკურად მრავალფეროვანი და დაბალანსებული გადაწყვეტილებები და ასევე ადეკვატური მოქცევა მსგავსად ბიზნესის ქამრის შემოჭერის პოლიტიკისა. ამის რესურსი არის და ამის რესურსი ადამიანებში და უნარებშია, რომელიც საუკეთესოდ უნდა წარმოჩინდეს ერთადერთი მიზნისთვის. საქართველოს რაც შეიძლება სწრაფი და აგრესიული ეკონომიკური ზრდისთვის. სხვა შანსი უბრალოდ არ გვაქვს. სხვა სცენარში არც დემოკრატიის ადგილია საქართველოში და არც თავისუფლების. ამის გარეშე კი ქვეყანაც არ მოგვიყვება. ყველაფერი ბიზნესზე და ეკონომიკაზე. გამოიწერეთ BMG. Subscribe.